ლიმაც მოკლედ ბურთია აქ ეხა მოსაგერიებელი და ანგარიში გაიხსნა მასპინძლებმა მოახერხეს გატანა. ო აი თავიდან რო ვკითხო ყველაზე სახიფათო, ყველაზე რთული მოსაგერიებელი ჩვენთვის სტანდარტებია 22 წუთზე შეხვედრის ხებს ანგარიშის გახსნას. ხო, აქ ეხა მეკარემ და ცენტრალურმა მცველმა ვერ გაუგეს ერთმანეთს. არ ვიცი უკარნახა, არ უკარნახა როინმა, დაუძახა, არ დაუძახა. ის მეკარეს 18-17 ლიდერები ხო პარემის. ჩემპიონატის ძალიან სახიფათო შეტევა და ორი თვით. პირველი შეტევა მეორე ტაიმში კლაქს ვიკის და ანგარიში გაიზარდა 2-2. ნუ ეს უკვე ხა აქ დავაბრალოთ ბენიოს, რა ვიცი ხა. ხო დაასრო, დასრებაზე კარგად ითამაშა იოჰან ბენიო, ისე რამე არ მოიფიქროს, რა შვება ბენიო და ესეც 13-ი, აქ დამთავრებული აქვს ყველაფერი. სამწუხარო და ასე დიდი ანგარიშით კლაქსვიკი ამარცხებს თბილისის დინამოს. ეს ითამაშა ბურთზე, მერე უკვე მოგება კლაქსვიკის მოგება ფრე, მაგრამ ასეთი ანგარიში აგერ სული სრული ბედნიერებისთვის 4-0. სირცხვილი. აქ დაცვა არა. ერთი ბურთი. ერნამბუკო. 4-1. მაგარი მარცხენათი რა გაუშვა ცხრიანში ყოჩა ულამაზესი გოლი. ეს სილამაზის მიხედვით და ისე, თუმცა უკვე აღარ ნერვიულ კარში პირდაპირ 5-1. აბა მე 6-ეც